ეს ძველი დროს მთავარი პერსონაჟია. მას გოჩა ქვია. იგი ჩვენი მეფის მთავარი რაინდია და იგი ძალიან ძლიერია. ამ ყველაფერს ახლაც კი გაიგებთ. მეთერთმეტე საუკუნე. მგონი სჯობს მეფესთან წავიდე. მეფეო ბატონო, მოედი! დავამარცხე ის ბოროტი ჯადოქარი და ახლა რა გავაკეთო? ვიცოდი რომ იმედებს არ გამიცრუებდი და ახლა სჯობს წახვიდე ჩვენი ქვეყნის კეთილ ჯადოქართან და გაიგო რა გველის წინ. კარგით მეფეო. არ გინდა თქვა? ის რაც ვიცი რომ მეფემ გამოგაგზავნა და მგონი სჯობს ეგრევე ჩემს ასისტენტს დაელაპარაკო, რომელიც გვერდზე გიდგას. კარგით, რახან არ იშლით ეგრევე მასთან ველაპარაკები. მინდა გავიგო რა გველის წინ. <coughs> ის ძალიან ძლიერია. <coughs> სათანადოდ მოემზადე. <coughs> რაზე გვითხრა კეთილო ჯადოქარო? იქნებ მითხრათ. ალბათ მან, აი აქ კედელზე რომ კიდია ეს ბოროტი ადამიანი იგულისხმა და მგონი სჯობს მართლაც სათანადოდ მოემზადო. კარგით, რახან ასეა, მოვემზადები სათანადოდ.